აქ იმას რომ არა ვართ ხა მაინც და მაინც ცოტა ეჩეულებრივი აქტივი აქ ეს გავაკეთეთ იმიტომ რომ ჩანდეს რომ ჩვენ გვაქვს ხარდაჭერა ხალხის დანიშნული აქცია სულ არის 700 კაცი კიდე მინდა გითხრათ 28000 კაცი იყო ჩვენ ერთადერთი რაც არის თავარი რომ ყველანი უნდა მოთ ამიტომ უნდა მივიდეთ იმარჯვებს ეხლა მინდა ეს ქართული სახელმწიფოებრიობის მოპოვების და შემდეგ მისი დაცვის საქმეში მაგრამ ჩვენ მხოლოდ წარსულს ვერ დაუწყებთ მზერას ეს იგივეა მანქანით მოძრაობდე წინ და თვალები გქონდეს სარკეში რომელიც უკან არის მიპყრობილი წარსულისაგან ჩვენ უნდა ვიყუროთ წინ ჩვენ ძალიან ბევრი საქმე გვაქვს გასაკეთებელი მე მოგწონს თქვენი ორი რამ არ მოგწონს ერთიო რომ თურქეთს ასე ერთადერთი იმის თმა შემიძლია რომ ხალხს მოსახლეობას იმედი გაუწრვა რომ სოციალურ ეკონომიკური მდგომარეობა უკეთესობისკენ შეიძლება აი ეს ვერ მოვითმინე და აი ამიტომ გადავედი და შემოგვიერდით იმიტომ რომ მე შეუერდი იმ ძალას რომელიც უკომპრომისოდ იბრძვის სამართლიანობის აღდგენისთვის და არასოდეს არ შევა ნაციონალური მოძრაობის ნარჩენებთან კოაბიტაციაში შტაბის აქტივი და რამდენიმე დღის წინ კანდიდატების შეხვედრა აქტივთან რათა უფრო კოორდინირებულად დაიწყოს უახლოეს დღეებში საარჩევნო დღეებში მაგრამ ამ აქტივზე წვი რაოდენობრივად უფრო მეტი ოქტომბერში ცოტა ხნის წინ აღარ საგრაბო შეკრება შეხვედრა ამ ჩვენ ეს არის ძალიან ძალოვარ სამეგრელოშიც კი ხალხი რომელიც დღეს არის ისიც ვერ გაუგიათ რომ ის ხალხი ვინც არაერთხელ ამხილებს რაღაც ძიმე არეშაოში მათ იმის უფლებაც არ აქვთ რომ ადამიანებს შორის იცხოვრონ ეს არის ყველაფერი ბოლშევიკებთან მზადდებოდით მაგრამ მზადდებოდით ამ დღისთვის დავიბრუნეთ აფხაზეთს მოგესალმებით ყველას ჩემს საყვარელოს მდინელებო ეს ძალიან ფილად გავიხსენეთ ყველასთვის საყვარელი აფხაზეთი რომელიც სამწუხაროდ წარსულში გვიწევს საუბარი მაგრამ არსებობს ძალა ამ ქვეყანაზე არ არსებობს გაუმარჯოს საქართველოს ეროვნულ ღირსებებზე გადასვლას ეს უნდა გულავ არის ჩვენ ქართული ადაწესების დაბრუნებას მეტი რა მოგახსენოთ